Böyle şey yok, hani rol yapıyorum. Otomatik yani kalbimde çalışmıyor. Böyle bir zaman var. Ben de daha birisi ayrıca iyi bir doğru ait konuşmanı çıkartıp bana sevri garemem. Yesi, bize köneri yani bizim soğanı bağlar ki ve eser rüyalılık festivali standartı. Şarşan denizgenden sonra bizden şarşan çöpü kalıp dinamı stadyumda. Dan o çoğa konsepti. Nasıl isim daha uzundu. Çoğu zamanı var. Առաջովելի արտիստები խոսած 3 դրիզ գնալու է ես արի ասանիշնիով 72 սաթյանի նոստոպ մուսիկալի ֆեստիվալիա ծույցება ախարթալուտա ֆակտիորան մուսիկալուրի ժանրը աբսոլյուտ դասխալდება ყველა ფანტასტიური ქართული ჯგუფის კერძო ყველა უკრავ სცენაზე და უცხოელი არტისტებიდან გამოსარჩევი ალბათ ლაბალუსი რომელიც არის სუპერმენი არის ფრისტეიჯი ადამიანების მეშეურა ნიუდეს აიღოს მიკროფონი იქ არის ფერბარში გამართება караоке და სან ერთად იქნება ასევე თავისი ლაინაპი ძალიან მაგარი არტისტები გამოვლენ რიფერბარში ანუ თავი სცენა როგორც დამთავრდება მონდე გადაინაცვლეს რიფერბარში და ხო ყოველდღე ესე იქნება ხო სამი წელს განმავლობაში ასე იქნება არის სხვადასხვა რაღაც სპორტული შეჯიბრებები და თამაშობები და ფანტასტიკური გარემოა და ბრეიქსტრი არის აი ჩვენი სლოგანი რომელიც 100%-ით სრულდება ასე ვთქვათ სამი წელს განმავლობაში ჩამოყავთ სპეციალური ტერიტორია სადაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია თავის კარი ჩამოვიდეს და დაარჩეს როგორც 1 2 3 სამი გამოდის. მაგრამ მეტად ვაშაკი ცოლდები, აქ გადავა. ხო. არის გასართობად მოვიდა ის ისის ნიანკა. ანუ ის თუ ეს გარემო უფრო მეტად მოგწონს. კი. როგორც მეტად ხარ როგორც ვთქვი. თქო რა საპირებს. როგორი გაიცო. არის ჯერჯერობით ეხლა შევერცხობი და მე რა იქნება არის. და კარვები ხარ თუ ჩე სამი ვიტრა მომდარჩე? ყოველ წელს ესრები ხოლმე ეს გქონდა. ჩემ შეშები ყავი. რომელიმე გამოსაცდელებით ყველაზე მეტად თუ უბრალოდ მუსიკის მოსვლა. არა, უბრალოდ მოვედი რა, მაგას კაი სიტუაცია. აი, გარემო და რა. და კარო ცხვარი ხო თანია? არა, ზამთრა, მაგრამ ცხვარი მოა. და დარჩენ ცხვარაპირებ. ანუ რა ვიცი, გაჩი რა სადამდე გავიდო, და მაგრამ როგორ მოგვეწონება? მოგვეწონება აუცილებლად, ძალიან კარგი იქნება შემართებით. და უნდა მინდა თქვა. ხო, მაგრამ დღეს იყო, აი როგორ ეცი იყო სადა. ჩვენ აზანია, მე თანხმები რაღაც ორგანიზებას არ აუშავს რა, მაგრამ ბალახი არის გასაკრეჭი. ბალახი რო გაეკრეჭათ, იქნებოდა ძალიან მაგარი. მაგრამ ნუ ამასაც არ აუშავს რა, ვისაც გარტობა უნდა გაერთობა მაინც. ერთი ხო ის პირველში მაინტერესებს ამ ყოველწლის ესტრები ხომ მე ხშირად ვიყავი. კი, ყოველწლის ხავდივარ. რატო? იმიტომ რომ ერთადერთი ნორმალური ივენთია, სადაც შეიძლება გაერთო. გარემო მოგწონს ხო როგორ იცი? გარემო კარგია. ა დარჩენ სხვა რაპირებს. კარვი თქვა ხანდა. კი, კარვი თქვა მოსულა მეგობრო. ამჟამად ვარ მოხული ჩაინა უმენის მოსასმენად, რომელიც ხვალი ქვია. თქვა ესტრები ყოველწლის. კი, ყოველწლის. დაჩენას ვაპირებ, მაგრამ კარავი არ მაქვს ამიხარო. და ელოდები მე შეგიფაროს ესე. ვაიმე, მე შეგიფაროს ელოდებით. აა ორგანიზატორ წინათოს ბევრად ჯობია. ანუ არ მომწონს ესე ტიპი. საშე ლოკეიშენი არ ხო. ეხლა უბრალოდ ველოდები ხმის სისტემა როგორი იქნება და იმედია. რომ გამოსცადეთ ყველა ბაშაკის ის გამოსვლას ველოდები, იმიტომ რომ ძალიან მომწონს და არას სიმღერები ვიცი ყველა და მაგით დავიდა რა. მალე გამოვიდეს. მე ყველას ველოდები. ხო, იმიტომ რომ დაკუტრები და არას, იმიტომ რომ და ნიკაკოი გვიდა. ნიკაკოი გვიდა ძალიან, იმიტომ რომ ძალიან კარგი სიმღერებს წერს და ყველა კარგია. გარემო მოგწონს თქვა როგორც არის ისე. კი, კაი იქნება თუ ბევრი ხალხი იქნებოდა და უფრო მიხვდებოდნენ რას ისას ოუფენეირის. დარჩენს ყურაპირებს კარვები ვითხარ ხო? კი, მე ვაპირე დარჩენს. ჩვენს. ანუ სამი ვიტყვი ესწრებით თქო. კი, სამი, ოთხი ზურია, ხუთი ზურია ვიგნები და. თუ უნდა თერითვა იყოს და ეს დარჩები ჩემო. სახლიდან გამოვაგდეს მაინც. სახლიდან არის ისე ისე.